Marionetების თეატრი, თოჯინების თეატრი, რომელიც სოფლიოში ანალოგი არ არის. აი რეზო გაბრიელის მარიონეტები და თოჯინების თეატრი, რომელსაც გააქვს სოფლიოს ყველაზე ძლიერ სცენებზე იდგმება ეს. კარგი ხანია დაკეტილი იყო ეს თეატრი, ეხლა აღარ მოძინეს და მარიონეტების თეატრი უკვე ფუნქციონირებს. Ვენებური კაცი, მოხევე აირჩია მის მოპასუხეთ. უწინათ ქალი ქალობდეს, კაცი კაცობდესო. უთხრა ლელთღუნიამ ილია ჭავჭავაძეს და ამით საქმელი უთხრა, მაგრამ მთავარი საეტაპო სიტყვა ის იყო, რომ უწინათ ჩვენი თავი ჩვენ ადრე ქვეყნდესო. და ვიცი, თავს არ შეგაწყენ, რაც თქვა ილიამ ამის საპასუხო. მიგიხდი ჩემო მოხევე. Alles da იყავ ნაჭვლეტი ჩვენი თავი ჩვენადვე გვეკუთვნის ქრისტიან და გავიგონე მე და რაღაც უეცარმა ტკივილმა შიგულში დაიარა და გაითხარა სამარე როდენდეს დამჩესი როდენდეს ჩემო საქართველო გამეც პასუხიო
ითხოვდა ილია ჭავჭავაძე. ჭალაში ბალანაშვილი თეთრი სეტერი ქრის. მწყერი ბალახში წრიალებს აფრინდებოდა ფრი. სანამ დიარა ფრინდება არავინ ერთვის მწყერს, ვაიმე ჩემი სიცოცხლე იქნება სია დღეს. ვიდრე მიწაზე დავდივარ ყველა სიამეს გვრი, აფრინდები და ვაიმე, აფრინდები და ფრი. ღია ციწივლებს შურის, თლად მომივსხვრევენ მტერს, სანამ დიარა ფრინდება არავინ ერთვის მწყერს. შავი საპანტი ირევა, თეთრი სეტერი ქრის, მე მაინც უნდა აფრიდე, აფრიდები და ფრი. ბრავო! წარმოუდგენელი იყო ჩემთვის, რომ მე ამ კლასის დამრიგებელი ყოფილიყავი, მაგრამ საღამო იყო ძალიან საინტერესო და ძალიან განსხვავებული და ამიტომ მე ყველა ეს წერილი შევინახე. და მოხდა სასწავლი, მე აღმოჩნდი ამ კლასის დამრიგებელი, თუმცა მაშინაც ჩავიფიქრე, როცა ეს ბავშვები მე-12 კლასში გადავლენ, ბოლო ზარზე ან გამოშვებაზე მე ამ წერილებს წაუკითხავდი, დაურიგებდი თავიანთ დედებს და შემდეგ დედა და შვილი ერთობლივად იმსჯელებდნენ, რამდენად შეასრულეს შვილებმა დანაპირები. ალბათ საინტერესო იქნება, ამ წერილებს ახლა მე წავიკითხავ, ბევრ დროს არ წაგართმევ და ადრესატებს დაუბრუნდება 6 წლის შემდეგ ის წერილები, რომელიც ჩემს პირველ ღონისძიებაზე, მე-6 პირველ კლასში თქვენმა შვილებმა თქვენ დაგდებდნენ. დედა, გილოცავ დედის დღეს. გისურვე ბედნიერებას, წარმატებას, ჯანმრთელობას. ბედნიერი იყოს შენთვის ეს დღე. მე გპირდები, რომ ათიანებზე ვისწავლი და აღარასოდეს გაგაბრაზებ. შენი საყვარელი შვილი, საბა დავითაშვილი.